მე მახსოვს რომ თქვენ რაღაცნაირად ხაცხადებდნენ იაკობ გოგებაშვილის წინააღმდეგ მე ხო და აი მან რა არის ტყუილმართალი გოგებაშვილი გოგებაშვილი კლასიკოსია და მე ჩემი მთელი ჟენი პედაგოგიკა კლასიკოსთან ამოვიხე ხო გითხარით კლასიკა მეთქი ვისწავლე და იქიდან ამოვიხე ეხლა ნახოთ რა აქვს კლასიკას ისეთი რომ კლასიკური ხდება ილია ცხო კლასიკოსია ვაჟა ცხო კლასიკოსია აკაკის კლასიკოსია რამ გახადა კლასიკოსი ეს იმან რომ იმან კაცი ადამიანი დაწერა ან განდეგილი დაწერა ან სულიკო დაწერა ან სტუმარ მასმენჯელი და გველის მჭამელი ეგ იყო მაგათი კლასიკოსების პირობა არა აი რამაც ეს დააწერინა ის არის კლასიკა ზოგადად საკაცობრიო ღირებულები ო და რა იყო საკაცობრიო რწმენა რა თქვა იდიამ ენა მამული მესამე რა იყო სარწმუნოა აი ეს შევინახო და გავიმარჯვებთო ენა მამული სარწმუნოება არც ერთი კლასიკოსი ლიტერატურაში გინდათ ხელოვნებაში გინდათ და პედაგოგიაში თუმცა არ არსებობს თუ რაღაცა მარადიულს არ დაუდებს საფუძვლად ეს მარადისობაში ვერ შეხვა მარადიული საფუძვლის გარეშე გამიგეთ წაართვი ეს ილიას და პეჭი დაეკარგება კაცი ადამიანს განდეგილი აღარაფერი აღარ იქნება რაღაცები გამოეცლება გამიგეთ ასევე წაართვი ეს გველის მჭამელს და აღარი აღარ წაიკითხა იმას აი წე ამისას მე დავწერო გამიგეთ აი ეს არის ქვეტექსტი კლასიკოსებისა და მათ შორის გოგებაშვილისაც გაბი გოგებაშვილი გარეგნად იწუს რომ არ ამწამსო ღმერთიო მაგრამ დედანეში რომ ლოცვები შეიტანა რა შეიტანა ლოცვები და ჩრად გამოყარეთ ეს ლოცვები ვინ გითხრა რომ გამოყარეთო ხო ვარ თავისუფალი საქართველო მიდი რა აი გოგებაშვილი წინა გაქვს იმანი კიდე დედანა გააკეთა შენ რა ჩამოყვეცე დედენის ეს ჯირფასი და უცხო ნაწილი საბჭოთა კავშირში იაკობ გოგებაშვილის დედაენაში რა იყო შეცვლილი საბჭოურად გოგებაშვილის დედაენაში არაფერიც არ იყო იმან დაწერა ეს 12 წლამდე წერდა ამ დედაენას და აუნჯობესებდა მე გავიგე გოგებაშვილად რა იცით თვითონ ის დედაენა კი არა აი ეს რო დღეს ცოცხალი იყოს და აი ეს ცოდნები გქონდეს როგორ დედაენას დაწერდა მე გოგებაშვილი კლასიკოსი ვიცი და არა თაცმზაზე დამარხული კაცი თავისი დედაენთან და თავისი იდეებთან თავისი ყველაფრით ის შემთხვევაში ცოცხალია გამიგეთ მასთან კამათი შესაძლებელია საუბარი უფრო ჯობია საუბარი იმიტომ რომ რა შეიძლება ეკამათო კაცი ის რასაც აკეთებს კლასიკოსია და ეხლა ვაჟებს ილიას ვეკამათოთ და რა უნდა ეკათო იმას ენა მამული სარწმუნოა გაუმართ ეხლა კამათი კამათი ყველასთან მოსულ ო ჩვენი სტანიერი განა არის სადმე ბედნიერი ხო გაუმართ ეხლა კამათი და აგერო დემონსტრაციას ვახდეთ ამის ამი ყველაფერი ამისას რა მე როცა დედენ ამ აღადგინეს პერიოდი იყო ომამდე სხვანაირი ცდებისა რომ გოგებაშვილი უარეხოთ და სხვა დედენ აღადგინათ მე როცა დედენ აღადგინეს ბოცვაძეებმა ხო იქ გოგებაშვილი გამოიყენეს გოგებაშვილი დედა აღადგინეს მაგრამ გაარემონტეს ფრაზები რაღაცები დატოვეს აი ია დატოვეს ჩვენ ხომ გოგებაშვილი ამით გვიამაყება რა რომ დაიწყო რაღაც არაჩვეულებრივი მეტყველებით უკვე ასების შესავლით კი არა აუ უა ოა ე აი ია ია აი აი ია თუკე დიალოგი შედგა მერე მიუმატა ერთი ასოც სუ და თქვა ეს ია ის ია ის ესა და სვამგვარი გაიმართა ფრაზა მაგრამ აი ახლანდელ ბავშვს ინდიგოს ესე დედენ უნდა ხო გაგიჟდება შენი ბიჭი პირველ კლასში რომ მიიყვანო და დაადებნე და უთხრა აი ია ეს ია და იმაში უყურებს კაცო კომპიუტერში და 1000 რაღაცა გაგებული ამით რომ დააწყებინო ეს გონზე იქნება მაგრამ გოგებაშვილი გააცოცხლე ახლა რა სიტყვის ის შეიძლება აი ია დატო სილამაზისთვის პეცი უნდა ქონდეს ციხსაც მაგრამ რანერი ტექსტებს შეიტანდა ან ენის ამბანის სწავლის რა წეს შემოიტანდა როცა ბავშვი უკვე სახში ფლობენ ამბანს სამი წლის არა ეს ჩემი შვილი თავისუფლად იცის კითხვა აი გაგიკვირდებათ კითხულობს ტექსტებს ქართულად რუსულად და ინგლისურად
ესენი ბავშვები მოდიან, თქვენც ასეთი იქნება. ხო? და აიია. აიია ზეგნი უნდა დაუდგა და მეთაყვანოთ. თუ მის გადატრიალება და თავში ჩავიდო დედება, იდეა, ჩვენ როგორ გადავატრიალოთ პედაგოგის საქმე, რომ გოგებაშვილის გაგრძელება იყოს. Там заинтересовал его. Машинзе мне Гогебашвили кяру არ ყავი. Гогебашвилис идея монахе да мис идеის განთერება დავინახე. Иман ბავშვებს ბადები დაუხასა, ხომ იცით? 4-ხაზიანი ბადეო და იმაში ასები ჩაწერა. Და ამას 20 სიმაღლე რა ხელა იცით? Მაგალითად ქ 18 მმ-ია. Და თქვა რომ მე მეტია შემოკლება ასოებისა ვერ გავბედეო. Да момуас мюадот. Кило упро дамоклеба შეიძლება ასებესა თუ არ შეიძლებაო. Гипотеза дамитова. Арме саргбла. Გამოიკვლია ბავშვების გრაფიკული შეზლობანი. Давинахо რომ თურმე 11 მმ-იანი ასო ძალიან კარად გამოსდის. 18 მმ-ზე ხელი უკანკალებს და გაუკეთე ახალი როულები. Давинахо რომ ბადე არ შეიძლება, ბადე ბადეში სვამს. საერთოდ ხელსაც და აზრსაც უხსენი ბადე. Да бавшема, ерцели цаш, швенери каллиграфия дайгенес. Исикрене да кеданимазе, мере орхазиазе, мере цалхазиазе, да сва. Ухазузе гадаквада бавшем неоратлаш. А эс иго гогебаши чемоджерпасо да. Ара ис рогорц эхла халс гония, ан эгона маши ро гогеб ки ар вебрцоди гогебашис. Чемзе карат гогебашвили сакартлоши аравин ариц. Да машинас аравин арицода. Исичучоди, ра иго да исичучоди, ра иго маши классикури. Классикури идея. Илия идея. Торем марта каци адамес дунез хор гачердеби ехла ра. Имас жирпас нацроби вичереба. Ром ис маши даицер, роца შეუძლებელი იყო ასეთ რაღაცა. Идея. Ай ჩვენ ეს იდეები გვინდა. Ილიას ივაჟას იაკაკისა. Да საერთოდ ქართულ საზოგადო მოვაწეთ იდეები. Да იმედებს უნდა ვენაცვალოთ, თუ როიტყვით ჩემი სამშობლო, ჩემი საქართველო, რა არის ჩემს თები კი არა ჩემი სამშობლო. იდეებია ჩემი სამშობლო, სადაც წავალ მე. თუ ვაჟებშობლად წავედი და ილიათი წავედი, იქაც საქართველოს დავამყარებ. ამი საქართველო ქართლის მოსულები არიან ალბათ ამ ტერიტორიაზე. ხო და საქართველოს შექმნეს. ხალხია ქარ საქართველო თორე. ლექსი რომ ამ თებს შენაცვლი და რაღაცებს მაგიჯი ბრახაბრუხი. პატრიოტს ვერასოს ვერ გასწრდის.